საქართველოს მოქალაქეების სასტიკი მკვლელობები ეთნიკური წმენდა და ოკუპაცია უმა განსაკუთრებული ზიანი შიდა ქართლს მიაყენა. დიდი და პატარა ლიახვის სოფლების შემდეგ სამიზნედ იქცა გორი, სადაც ოკუპანტებმა საერთაშორისო კონვენციით აკრძალული იარაღი გამოიყენა. გიორგი ახალკაცი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში დეტალებით. გიორგი, მოგუყევი, როგორ იხსენებენ 16 წლის წინ განვითარებულ მოვლენებს რეგიონში, სადაც რუსები მშვიდობიან მოქალაქეებს დღესაც კლავენ და მცოცავ ოკუპაციას განაგრძობენ? ახამ დღეს ომის ჭრილობები ცოცხლდება და განსაკუთრებით უმძიმ 16 წლის წინ განვითარებული მოვლენების გახსენება საოკუპაციო ხასთან მდებარე რეგიონის მცხოვრებლებს მათ საკუთარ თავზე გამოსცადეს რუსული აგრესია და დაკარგეს მათთვის ძვირფასი ადამიანები, იმის მიუხედავად, რომ აგვისტოს ომის 5 დღის განმავლობაში გორი საერთაშორისო კონვენციით აკრძალული კასეტური ბომბებით იბომბებოდა და ქალაქში რუსი ოკუპანტები დათარეშობდნენ. ადგილობრივების ერთმა ნაწილმა საკუთარი სახლები მაინც არ დატოვა და ისინი თავსაფარებდნენ სარდაფებს და ეხმარებოდნენ დაჭრილ ადამიანებს. ომგამოვლილები მთავარ არხთან უმძიმესი დღეების ისტორიებს იხსენებენ. წარუშლელი კვალი დატოვა განსაკუთრებით გორის მოსახლეობაზე. ამ ომმა პირადად ჩემთვისაც ძალიან მძიმე იყო და არასდროს არ დამავიწყდება ის დღე, როცა გორი იბომბებოდა. მე გორში მიწევდა მაშინ ყოფნა, ჩემი ოჯახის სამი წევრი იმყოფებოდა ომის პირისპირ ფაქტიურად და იცავდა ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და როცა გორი დაბომბეს სატანკო ნაწილი, მაშინ ერთ-ერთი წევრი დაიჭრა. ყავდა ორი კვირის ბავშვი და სარდაფში მიწევდა ყოფნა ამ დროს. აი, უმძიმესი დღეები იყო მოკლედ. ჩემი თვალით ვნახე, როგორ თხრიდა ჩემი მეზობელი საკუთარი შვილის საფლავს ეზოში. დღესაც, აი, როცა რუსეთზე ლაპარაკობენ, აი, სულ მიახლდება ხოლმე და ეს დაბომბვების ხმები მესმის ყურში. როგორ შეიძლება ამ ქვეყანასთან შერიგება ან რაიმე ტიპის თანამშრომლობა უბრალოდ არ შეიძლება და თვითოეული ნათქვამი, აი, თანამშრომლური, აი, ისეთი თბილი სიტყვა რუსეთზე არის ჩვენი ჯარისკაცების ომში დაცემული ჯარისკაცების შეურაცხყოფა და მათი ოჯახების. მას მერე, რაც მე ჩამოვდივარ ამ სარდაფში, ყოველთვის მახსენდება ის ტრაგიკული ამბები, რომელიც მე თავს გადამხდა. თხოვდნენ, აი, აქ, აი ამ სარდაფში, აქ კი არა, დაჟე, აი ამის ქვეშ უდოდოდ შესულა და აი აქ ჰქონდა ჩამოტანილი ლეიბები, საბნები და ლეიბი მქონდა დაფენილი და აი ამის ქვეშ მეც მაიძულებდნენ, იმდენად პანიკაში იყვნენ ეს პიროვნებები, რომ აი ხო გეუბნები, არამოვა ჩემი ცხოვრებიდან, არასოდეს. 16 წელი გავიდა და თითქოს გუშინ ყოფილიყოს ისეთი სახეები ქონდათ. მე ვერც გავამტყუნებ, რადგან მეგობარი დაუხრიდეს თვალწინდა. მეც მაიძულებდნენ, რომ მისულიყავი და იმათ გვერდზე დამეძინა და იმათ გვერდზე ყოფილი. 4 ადამიანს, 4 ახალგაზრდას გვეძინა აი აქ. აი ამ სარდაფში, აი ამ რაფების ქვევით. ომის დაწყებისთანავე მამაჩემმა წაგვიყვანა მთელი ოჯახი თბილისში, გადაგვიყვანა თბილისში და რო ჩავედით იმ საღამოსვე მე ვერ გავძელი, რადგან გორი იყო ეპიცენტრი, ეს არის ჩემი მამაპაპურის სახლი და სახლი ცარიელი იყო, ანუ ვერ გავძელი, გულმა ვერ გამიძლო თბილისში ყოფნის და გამოვიპარე იქიდან. იბომბებოდა ქალაქი ჩვენი ვერაგი და ისტორიული მტრისაგან, მორიგი ცხელი ფაზა დაიწყო რუსეთმა ჩვენ წინააღმდეგ და ბომბვის დროს, ანუ პიროვნება რო გვერდში ყავს და ესაუბრები და მე დაბომბვა ხდება და უკვე ეს პიროვნება აღარ არის. ეს საკუთარ ფსიქოლოგიაზე ძალიან ისე აისახება, რომ აი ძალიან ტრაგიკული არის. მართლაც მძიმეა ისტორიები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ ომგამოვლილი ადამიანებისგან, მათ საკუთარი თვალით ნახეს ომი, რომელსაც ემსხვერპლა 400-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე, ხოლო 2000-ზე მეტი დაიჭრა. რუსული აგრესიის შედეგად საქართველომ კონტროლი დაკარგა 150-ზე მეტ დასახლებულ პუნქტზე, ათობით ათასი ადამიანი კი საკუთარ ქვეყანაში დევნილად იქცა. თუმცა რუსული აგრესია ამით არ დასრულებულა. რუსი ოკუპანტები ამ დრომდე აგრძელებენ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაციას და მშვიდობიანი მოქალაქეების ტერორს.